მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის ანას შობიაროვის ვლოგი. ყველა აქ ვართ, შეკრებილნი. ბექატა სულია დრონზე, ანა ასულია და არ არის გონზე. ხათო. რა სიტყვა? ბიჭია თუ გოგო არა, შენ ეს რას დაარ? და ისქენი რა ქვია? წონა და ზომა მითხარი. ყველას ვკითხავ და სიგრძე? სიგრძე, სიგანე, სიმაღლე. წონა? მოცულობა. გამოვთვალო. გამოთვალე. ფორმულა. A B C. კუბი თუა ბავშვი ეგრეა. ა კვადრატს პლუს ბ კვადრატი. დიახ, რას ფიქრობს რა წონა იქნება? 2 და 900. 2 და 900. რამდენი იქნება სიმაღლეში? სიმაღლეში 59 სანტიმეტრი. 59 სანტიმეტრი, კი ბატონო. ანუ სამჯერ ჩემი ტელეფონი, ხო? ასე რომ გაგვაგდებენ. შემდეგი არის უკვე ბავშვის მამა, რა სიტყვით? რასთან დაკავშირებით? წონა და სიმაღლე. წონა სიმაღლე ესე იგი იქნება 2 და 800. აჰა. 2 და 800, სიმაღლე 50 სანტიმეტრი. მინდა აქ ექსკლუზივით გსთხოვოთ. სახელი რა არის თუ გაგვიმხერთ? სახელი რო დავინახავთ ანტერენტი იქნება ან პიპინი. თქვენ რას ფიქრობთ ბატონო ირაკლი? რა, რა უნდა ვიფიქრო? სიმაღლე და წონა. არ ვიცი. მე ბექა გაითიშა. მე ამ ყოველივეში ძალიან უნიჭო ვარ, ამიტომ ვერანაირ ინფორმაციას ვერ მაინც დავასახელოთ რაიმე ციფრები, რენდომი. ესე იგი 2 მეტრა სიმაღლეში. აი და კილო და 800. კილო და 800. დიახ, შემდეგი უკვე ბებია. ზესტაფონის ხაჭაპურსავით გააქრო ბიზნესი. 2 და 800 ალბათ. აჰა. ანა იყო 48 თუ 47 სანტიმეტრი, აღარ მახსოვს. და სახელი ალბათ დუდა. ალექსანდრე, შენ კი იცი ახლა გამოცნობები, ისმენთ. ესე იგი, გოგო, გოგო. მეც მაგ ჩვენებას მივყვები. გოგო. წონა იქნება 2 და 3 შვიდიანი. კარგია, ეს მომწონს უკვე. და ვალდებით თუ ზომა იქნება პატარა ბავშვების სტანდარტულად როგორ რა ზომები? პისი. 77. 77? 77? არა, ხუთი შვიდიანი გახარდა. 77 ჩვენ ვართ სანდრო. აბა, რა სიტყვის ბაბუა? ბიჭი არის რა. ბიჭია. მადლობა. წონა და სიმაღლეც თუ შეიძლება. 50 2 და 700. 50 2 და 700. კარგი, ეხლა ჩემს ადრესაც გაგიმხერთ. ეს იქნება გოგო. 3 და 7 წონა და 47 სანტიმეტრი იქნება ჩემი აზრით. დიდი მადლობა. 47? კიდევ შემოგვემატა ხალხი და ეხლა გავიგებთ ახლად შემოსწრებულების აზრს. გამარჯობა. გამარჯობა. ჩვენ ვაკეთებთ პროგნოზებს, რამდენი კილო და რამდენი კილო და სიმაღლე. ამ საკითხში გამოუცდელი ვარ, როგორც ვიცი, ხუთია მაქსიმალური, ხო? ხუთი შანსი. მე ვიყავი ცხრა. ცხრა არა და დავრჩი. ალბათ ჩემი აზრით დაიბადება 3 და 400. 3 და 400. სიმაღლე? სიმაღლე არ ვიცი რამდენი შეიძლება რომ 30 სანტიმეტრი. 30 სანტიმეტრი ალბათ სიმაღლე. კი ბატონო. კაცია რა მან. აწი იქით ბიჭო. აი, კამერა გაწი. რა სიტყვით რამდენი კგ დაიბადება? დავაფიქსიროთ. ახალმოსული. არა, ჩამოვლა. დამანები. სახელი ყველაფერი არქეულია. არაფერი სახელი არ. არქეული გიო. User 77 ბატონო. თქვენ მაგარ რაღაცებს მომწაობთ. დიახ, გამარჯობა. უნდა გააკეთოთ პროგნოზი ეხლა. პროგნოზი იქნება ესეთი. წონა და სიმაღლე. წონა და სიმაღლე? და სქესიც თუ გვინდა. თუ გავითვალისწინებთ მამის მოცულობას. მაინც ვერ გავიგებთ პრინციპში ეგრე, მაგრამ მე მგონია რომ დაიბადება 4 კილო, ანუ 4 კილო ჯერჯერობით რეკორდია. იქნება, ეს რეკორდია. 4 კილომდე იქნება. სკოლა მოგიძებნე და შევიყვან. შენ დაიბადე თურმე ბაკელა და რა ვიცი ეხლა. ვაჟკაცი იბადება და. ხო, ესე მგონია რომ 4 კილომდე იქნება რა, 3 და რაღაც იქნება. სიმაღლე? სიმაღლე. სიმაღლე? საერთოდ რამხელა გაიზრდება თუ? არა, ეხლა რამდენი სანტიმეტრი? არ ვიცი, რამხელები იბადებიან სიმაღლეში? 20? 20. 20 სანტიმეტრი. 20 სანტიმეტრი? ეგ ეხლა 360-ში იყურება და შენს დაგინახა. არა, ეს ამოუჭრი, არა. შემდეგი დიახ, გამარჯობა. მობრძანდით. დააფიქსირეთ. მე გამოვთვალე გუშინ. აჰა. ფორმულა რო გაგვიმხირო. კი. A + B B - C. აჰა. C არის მამის მუცლის გასემოწერილობა. დიახ. დიახ და ბავშვი არის 3 და 500. 3 და 500. სადღაც ესე, 3 და 500, 600 რა მაქსიმუმ. სიმაღლე? სიმაღლე 22. 22 სანტიმეტრი. დიახ, კი ბატონო. კი. დაიხარეთ. ძალიან უნიკალური პროგნოზები მივიღეთ, 22 სანტიმეტრი, არ ვიცი. ჯერ ვინმე თუ ყოფილა ოდესმე. აი, შემდეგი ბაბუა. გააკეთეთ პროგნოზი. წონი? წონა და 3 და 200. 3 და 200 სიმაღლე? სიმაღლე არ ვიცი. სიმაღლე მებრძოლია. ბოლო აწონით იყო 4 და 600. მართლა? 52. 4 და 800. 52. შემდეგი კონკურსანტი. წონა იქნება 3 და 500 და სიმაღლე იქნება 52 სანტიმეტრი. მეც ეგრე ვფიქრობ, იმიტომ რომ თვითონ ანუ კიც ბუსკუნა დაბადებულა. 3 და 500 ასე და 59 სანტიმეტრი ალბათ, 50. ნახოთ აბა. თქვენ ჩაგწერეთ, დიახ. ბებია. ვფიქრობ, ესე იგი 3 კილო და 52 სანტიმეტრი. აჰა. ბატონო. ვეთანხმები, 3 კილო და სახელს რას ფიქრობთ, ქალბატონო? სახელს მე დუდა მინდა. ყველაფერს რო გვიჩვენებს. და აი ჩვენ დავბრუნდით ჩვენ 0 0 7 7 8 1. ეხლა ყველგან ვიღებ რა. ჩემი აზრით წონა და სიმაღლე. სიგრძე უფრო სწორად. 3 კილო და 850 და 53 სანტიმეტრი. მე რა ვთქვი? ჩემი აზრით რას დაარქმევენ? აა, ეს რავი. მაგის გარდა ყველაფერს გეტყვი, მაგაზე ვერ გიპასუხებ. რამე გვითხარი. ოღონდ ჩუმად ვიტყვი. კომანცა. არა, თქვენ არასწორად გაიგეთ. მე მივხვდი. აი ისედაც თუ რა ამოჭრია რა ამოჭრია. კარგი. თქვენ იქნებით ანას ბავშვის პედიატრები? კი, სიამოვნებით. უი, ანუ ისა. მე მაინც რო წონა და სავარაუდო წონა და სიმაღლე. 3 და 500, 52 სანტიმეტრი. მე მგონია ბიჭი. თქვენც გვეთქი. მე ჩაბარებული ვარ. თქვენ მიბრძანდებით უკაცრავად? მე დამსწრე ვარ. ქირურგი. ძალიან კარგი. მაინც ჩვენი შენ ნათლია. პრედიქშენი ლუკა. თამადა. აა, ჩვენ ვთქვით, მაგრამ 3 და 500 და 52 იყო. აი მე სხვა ისანი მაქვს უკვე რა. რამე გვითხარი, სხვა კონტენტს ვქმნი. 2 კილო და 700. სუქანი იყავი რა. გაითიშა. აი მახსოვს. გაითიშა. ისე ვუთხარი, სუქანი იყავით. და 760. ბავშვი იქეთ არისო მე მგონი. არა თუ ეს? ინტენსივში. ო, ანას გავს რაღაც მარწყივით, გოგო, მარწყივით. ბიჭო რამე დაუნიშნოთ არ შეგვიცვა. ეს ბავშვი ჩვენსკენაო, მე მადლობა, მადლობა ჩემო დემეტრე, გაიხარე. აბა მრავალს რა გაიხარე, გაიხარე. გილოცავ ბიძიობას. გაიხარე. ალექსანდრე. რა არის, დემეტრე, რა? გილოცავთ. მადლობა, მადლობა. ბებო! უკვე დედა გალოცა რა. კოსმოსში გავუშვი. ეგ სალოცი. ეს მოიცა ეხა ავიტან ანას. კოსმოსში არის ჩაკრული და დუდა. დუდა, აბა რა, დუდას დაბადება. ყველას იღებ 300. გილოცავ! არა, არა, მე ხუმრები. არა, ყველაფერს ვიცავარ. რა ყველაფერს? სამაჯურზე ასე გათამაშ მაინც გადაეწერა რა იყო შენ კაცო. Feeling I get that everything will turn out.